საქართველოში COVID-ი დაღუპულთა რაოდენობა 10000-ს გადააჭარბა. ქვეყანაში დღეში სტაბილურად 40-ზე მეტი ადამიანი იღუპება. Ამ დროს ვაქცინა ფუჭდება 17000 დოზა წყალში გადაყრილია. Იგივე პერსპექტივა ელოდება Pfizer-საც, რადგან ვაქცინაციის ტემპი კატასტროფულად დაბალია. AstraZeneca-ს 17000 დოზას ვადა გაუვიდა. Გაფუჭებული ვაქცინის დიდი ნაწილი ქვეყანას დონაციით ჰქონდა მიღებული. Პრეპარატის ათვისება დაბალი მოთხოვნადობის გამო ვერ მოხერხდა. Სავარაუდოდ იგივე ბედიელის Pfizer-ის ვაქცინის დიდ ნაწილსაც. Მისი ადმინისტრირება კიდევ 2 თვის განმავლობაშია შესაძლებელი. Თუმცა თუ გავითვალისწინებთ ვაქცინაციის ტემპს, დიდი ალბათობით AstraZeneca-ს მსგავსად მისი ჩამოწერაც მოხდება. ვაქცინაციისადმი დამოკიდებულება ქვეყანაში განსაზღვრა სწორედ ის, რომ ჩვენ გადავღვარეთ რეალურად და წყალს გავატანეთ ძალიან ძვირფასი ვაქცინები, რომლებსაც შეეძლო გადაერჩინა თუნდაც ნაწილი იმ ადამიანებისა, რომელიც დღეს ჩვენ აღარ ყავს. 5543 ინფიცირებული და 47 გარდაცვლილი. Ქვეყანა უმძიმეს სტატისტიკას სტაბილურად ინარჩუნებს. საქართველოში პანდემიის დაწყებიდან კორონავირუსის გართულებით 10000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. Ამ საგანგაშო მონაცემების მიუხედავად, ვაქცინაციის პროცესი ფაქტობრივად გაჩერებულია. Გასული 24 საათის განმავლობაში მხოლოდ 3369 აცრა გაკეთდა. Მედიკოსების საკოორდინაციო საბჭოს მოუწოდებენ დროულად გადადგას ქმედითი ნაბიჯი და ვაქცინაციის პროცესის დასაჩქარებლად კონკრეტული ჯგუფებისთვის სავალდებულო ვაქცინაციის გადაწყვეტილება მიიღოს. Ჩვენ არაფერი არ ვისწავლეთ უკეთესი ნაბიჯების გადასადგმელად. Პირიქით ჩვენ ვიმეორებთ პერიოდულად იმ კრიზისულ მდგომარეობებს, რომელიც გაგვაჩნია კარგად დიდი რაოდენობით მოსახლეობა და ეს არის და ეს. Აუცილებელია გამოიკვეთოს გარკვეული ჩამონათვალი იმ სპეციალობებისა, იმ სამსახურებისა და იმ დაწესებულებებისა, რომელსაც ყველაზე მეტი შეხვედრა აქვს საზოგადოებასთან და ისინი ვალდებული არიან დაიცვან საკუთარი თავის და დაიცვან მოსახლეობაც. სხვა ვარიანტი აქ არ არსებობს. სახელმწიფო ვერაფერს ვერ გააკეთებს, ამის გარდა უნდა აიძულოს. საკოორდინაციო საბჭოს უმოქმედობას ექიმების ნაწილი პოლიტიკური მოტივაციით ხსნის. ექიმები ფიქრობენ, რომ ვაქცინაციის წახალისების ნაცვლად საბჭოს ხელმძღვანელისა და ჯანდაცვის მინისტრის მხრიდან ვაქცინაციის პროცესის დამაზიანებელი განცხადებები კეთდება. საქართველოში პანდემიის მართვას აქვს ყველაზე მეტად პოლიტიკური ელფერი. ქვეყნის უმაღლეს პირთაგან არ მოდის სწორი მესიჯები ვაქცინაციის მოწოდებაზე და ვიტყოდი პირიქითაც, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად ისინი იზნიქებიან ადამიანთა იმნების ქვეშ, რომლებიც წინააღმდეგებიან ვაქცინაციას. ვირუსის ფართო გავრცელების გამო 200-ზე მეტი სკოლა და 400-ზე მეტი ცალკეული კლასი დისტანციურ სწავლებაზე გადავიდა. პასუხისმგებელი პირები აცხადებენ, რომ ზარდის სტატისტიკის მიუხედავად დამატებითი შეზღუდვების დაწესება არ იგეგმება.